ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ახალგაზრდა ფოთელი მწერლის ლუკა ცომაიას რომანის წვიმის კაცის პრეზენტაცია გაიმართა, რომელსაც საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დაესწრნენ. შეხვედრაზე მოსწავლებმა ლუკა ცომაიას ლექსები წაიკითხეს. ასევე ბავშვთა ანსამბლმა პირიმზე მუსიკალური ნომრები წარმოადგინა. რომანის რეალიზები და ნამონაკები თანხის ნაწილი ავტორის გადაწყვეტილებით სოციალურად დაუცველ 10 ოჯახს გადაეცემა. დღეს იყო წვიმის კაცის მისტიკური ტრილოგიის დასაწყისი პრეზენტაცია. რაც მთავარია, მკითხველს უკვე იცის, რომ წიგნში შესულია 10 ცნობილი ფოთელი მხატვრის ილუსტრაცია და მათ მიერ შეძენილი თანხა, თრიან გადახდილი თანხა წიგნში თრიანად მოხმარდება ქველმოქმედებას, სოციალურად დაუცველ ოჯახებს. მე მერგო პატივი, რომ დღეს ფართო საზოგადოების წინაშე, ფართო აუდიტორიის წინაშე ამ წიგნის პრეზენტაციით წარმდგარიყავი. მინდა გითხრათ, რომ ზაურ ცომაიას წიგნი გახლავთ მეტად საინტერესო, შთამბეჭდავი. ვფიქრობ, რომ დიდი ბედნიერება ელოდება მკითხველს ამ წიგნის წაკითხვისთანავე, იმიტომ რომ თავისი სტრუქტურით, თავისი განვითარებით მეტად შთამბეჭდავია, მეტად საინტერესოა და ვფიქრობ, რომ ყოველი ახალი წიგნის დაბადება ისედაც ქმნის რაღაც გარკვეულ ეფექტს და სათაურიდან გამომდინარე ცეუფლება ადამიანს წამკითხოს სურვილი იმისა, რომ აი ეს ახლად მოვლენილი წიგნი წაიკითხოს, გაეცნოს. ჩვენთვის ორმაგად სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ამ წიგნის რეალიზები და ნამონაგები თანხით გარკვეული პროცენტით ჩვენ დავეხმარებით სოციალურ დაუცველ კრიზისულ მდგომარეობაში მყოფ 10 ოჯახს. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო მას გამოჩენილ ინიციატივისა და უანგარო თანადგომისათვის. ეს ჩვენი ერთობლივი აქტივობა ფონდი ქველმოქმედისა და ახალგაზრდა მწერლის ლუკა ცომაიას ერთობლივი აქტივობა სავარაუდოდ განხორციელდება 1 ივნისს. წიგნში შესულია 10 ფოთელი მხატვრის ნამუშევარი. ის ავტორის რიგით მეორე წიგნია.